Шорапани Аргуетас Монакуэтис Мшенеблобистуис Азии Сканвитаребис Банкма Орас Ормутстат Хутмети Миллиони Евро Гамоко. Шесабами Сехалшек Рудабам Харета Шорис Укуэ Капорме Булия. Агнишнули Танхами Емертеба Шорапанса Даргуета Шорис Дахлобит Тотхмет Километриани Ормхреви. Отхсолиан Экзис Мшенеблобаса Дагнишнули Автомагистралзе Сагзау Усавтхобис Гаунджубесебис Хонициебезе. Проект из Парклевчия Шенеба Тотхмет Ихидида Торметик Вираби. Ахали Сагзау Инфраструктура Хелше Утхобс Агнишнули Автомагистралзе Транспортис Эпектурда Усавтхогада Адгилебас. Амастан Дадебита Таисахеба Сакартулос Рогурт Сатранзирто Квернис Пункции из Кадзлиребазе. Проект Саутомобилок Зебис Департамент из მეშვეობით საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო განახორციელებს. მისი დასრულება 2025 წლის ივნისში იგეგმება. Საპროექტო სამუშაოები იტალიური და ქართული საპროექტო ორგანიზაციების მიერ არის განხორციელებული. This is a project of basic importance for the country. Აღნიშნული პროექტი წარმოადგენს ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვან პროექტს, რომელიც აუმჯობესებს თვითონ ის 60 ავტომაგისტრალის მიმართულებას. Ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ამ თვალსაზრისით გათვალისწინებულია სავალი ნაწილის გაფართოება, ანუ დამატებითი ზოლების მოწყობა. Თითოეული მიმართულებით იქნება ორი სავალი ზოლი, რაც რა თქმა უნდა უფრო დააჩქარებს ტრანსპორტის გადაადგილებას იმის გათვალისწინებით, რომ ყოველდღიურად უფრო იზრდება სატრანსპორტო მოძრაობის ნაკადი. Ასევე უნდა აღნიშნოთ, რომ ამ პროექტით გათვალისწინებულია რიგი მირაბების და ხიდების მოწყობა და ამავდროულად ასევე საგზაო მოძრაობების და ნაკადის უსაფრთხოება დაცულია მაქსიმალურად. And also the safety along this track will be better.